გამემშვიდობისა პირდაპირ ეთერშია მედიაკავშირი ობიექტივი. Მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. ჩვენ დღეს ძალზე ბევრნი ვართ, ბევრი სტუმარია ჩვენთან სტუდიაში. წარმოგიდგენთ, ქაბატონით დავიწყებთ, ხათუნა ლაგაზიძე, გამემშვიდობისა ხათუნა და ბატონები: მამუკა გიორგაძე, გიორგი მაღლაკელიძე, გიორგი ახლედიანი, ვაჟა ბერიძე და ლევან ლურთკიფანიძე. გამემშვიდობისა ბატონებო და კიდევ ერთი ჩვენ ბათუმიდან Skype-ით შემოგვიერთდება სამხედრო ექსპერტი ვახტანგ მაისაია, იმედია ვახტანგი უკვე ხედავს და გვისმენს და ალბათ მალე ჩართავენ მასაც. Ბევრი გვაქვს სასაუბრო, ბევრი რამ მოხდა, საერთოდ დინამიკა უცვლელია, რაღაც სწრაფ ტემპებში ხდება ხოლმე საქართველოში, მაგრამ ჩვენი გადაცემა მინდა ერთი პროტესტი დავიწყო, პროტესტი, რომელიც გამიჩნდა გუშინ, ეს არის საყრესთან დაკავშირებით პროტესტი, როდესაც მოვისმინე ყოფილი პრემიერის ბატონ ივანიშვილის დამოკიდებულება და განცხადება საქტრისის თაობაზე. ნამდვილად ვაპროტესტებ და ეს არის ის ცირედი, რისი გაკეთება სამწუხაროდ შემიძლია. მაინტერესებს თქვენი აზრი საქტრისთან დაკავშირებით. ერთი რამ ვერ გავიგე, ბატონები ძინა, თუ გადას ვაჭარბებს და არავითარი ამდენი წელი და ეს ცრუ კულტურაა, მაშინ მუზეუმს რატომ ხსნით? და საერთოდ ერთი რამ არის კიდევ, ბატონო ბიძინა, ჩვენ პოზიციები გვაქვს და თქვენი პოზიცია არის იმპერატიული, თქვენი პოზიცია არის დირექტივა და ნუ გვიშლით ხოლმე ის, რაც თქვენ არ მოგწონთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის არ არსებობს. და კიდევ ერთი რამ მინდა უთხრა ბატონ ბიძინას, ის ხშირად გვასწავლის ხოლმე ჩვენ გვარიგებს ჭკუას, გვედავება. მე უბრალოდ მაინტერესებს, ნუ თუ არავინ არ არის ისეთი, რომ გითხრათ ბატონო ბიძინა, ერთჯერ კი არა, ერთხელ და ორხელ კი არა, ერთჯერ, ეს ის ელემენტარული, რისი თქმაც მინდოდა. ეხლა მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება საქტრესთან დაკავშირებით და ბუნებრივია მამუკა თქვენგან დავიწყე. დიდი მადლობა მოწვევისათვის. დიახ. საქტრესის თემა გახლავთ, ის თემა, რომელშიც აისახება ჩვენი ქვეყნის დღევანდელობა. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი რომელიღაც, თუნდა ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული ძეგლის განადგურება, არამედ მასში გამოიხატება დამოკიდებულება ხელისუფლებისა საქართველოს ისტორიისადმი, ქართული საზოგადოებისადმი და დემოკრატიისადმი. ფაქტობრივად იგნორირება გაუკეთა საქართველოს მრავალათასწლოვან კულტურას, ეს ერთი მხრივ. მეორე მხრივ, იქნა იგნორირებული სამოქალაქო საზოგადოების აზრი და იქნა იგნორირებული როგორც პოლიტიკური ჯგუფების, ასევე ექსპერტების, საერთაშორისო თანამეგობრობის, დიპლომატიური კორპუსის, ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ დიპლომატიური კორპუსის მნიშვნელობაზე და როლზე საქართველოს დღევანდელ ცხოვრებაში. მაგალითად, ამ ადამიანებმა ვერ გადაარჩინეს საქმეში და შესაბამისად ვერ მოახერხეს, რომლებიც ძალიან აქტიურად იყვნენ სულყალანი ჩართული, ყველაფერს თავი დავანებოთ, არათუ დიპლომატიური კორპუსი საქართველოში წარმოდგენილი, არამედ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო პირადად ჩართული საქმეში და მანაც ვერ გადაათქმევინა ეს, ასე ვთქვათ, პოზიცია, რაც ჰქონდა დღევანდელ ხელისუფლებას. და მესამე, დემოკრატიის თვალსაზრისით კიდევ ერთხელ დავწმუნდით, რომ საქართველოს ეს ხელისუფლებაც, ისე როგორც სხვა ხელისუფლებები, საქართველოს უყურებდა როგორც დაპყრობილ ქვეყანას, სადაც მათი იმპერატიული, როგორც თქვენ ბზანეთ, სურვილები ბოდიში გამოთქმისთვის და ხუშტურები უნდა აღსრულებული იყო და გარკვეულწილად ფულის გამო, გარკვეულწილად სხვა მოსაზრებების გამოც და იმ ვალდებულებების გამოც, რომელიც თავის დროზე იქნა მთავარი იმისთვის, რომ ხელისუფლებაში მოსულიყო, გინდა თავის დროზე სააკაშვილი, გინდა დღევანდელი ხელისუფლება, განადგურდა ეს უაღრესად მნიშვნელოვანი ისტორიული ძეგლი, ძეგლი, რომელიც თელმა მსოფლიო საზოგადოებამ შეაფასა, როგორც არამარტო ქართული, არამედ მსოფლიო ცივილიზაციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ძეგლი და რომლითაც მტკიცდებოდა ძალიან ბევრი ის ჰიპოთეზა, მეცნიერული ჰიპოთეზა, რომელიც, ასე ვთქვათ, დღეს ცივილიზებული სამყაროს ძირითად ინსტიტუტები მუშაობენ და ამის გამო, ასე ვთქვათ, გაკვირვებული და აღშფოთებულებიც იყვნენ. ამიტომ ასეთი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ კიდევ ერთხელ გამოხატავს
Heli suplebi zamo kide suplebas. Cu acel spin marta. Amici am dugomu cu eschvar. Ame casac miri. Kmedeba seuzlebeliarom mat. Tu mi spui ce naiți Congratulări, pironele baz, generalul își interesează scuibis, da scuibis. Ezrat, dat generalia, sulet, sac marisia, imistuis, rom, chuen, ceva pasă tu, romeli, cuernis, businessmenta, tu amas businessmeni cu ea, interesează viari, să te poli zătăș. Ese ca ei să zriar se bob scădia, dar am echus met viziare. Documenturi masala, Quartzit istorosi, coheragat se bișeițul, magram. Ana pe lișeițul, compania șeițul. Documenturi masali, ce nu vizi trom, am să sătăm o să erteri tânăm plobeli, eric oba na copia. Să cartulos parlamentis deputati, de ega ube dureba, ide verti. Rom garda vigat să uțsno, bipiro bita tu am bucur. Oba na copia, ciama, ciana slaucu, am chelit. Mara cili dar ce nilia, cili dar ce nilia, cam gelam. Este masă să vei cumile. Ai rodesat, ai es am din eseti să camatu, ai cu co seriosul de probleme, arăzit vise obrat. Sam tu chiar o nino mi-tia șiuli arăre să facă, cine te-a studiat și mi-a spus, da, uca, și ridres, emitam romis, ibzoda, tavidanve, da, șeuvalia, nino, da, madluba, mi-a dat, da, da, uca, da, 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 da,
და შესაბამისად, აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რა მდგომარეობაშია სასამართლო და როგორ არის თითოეული ჩვენგანი დაცული, როდესაც ასეთი ძეგლის დაცვა ვერ მოახერხა მთლიანად ქართულმა საზოგადოებამ. Da, amas ყველაფერს ბატონო ვაჟა და თქვენც ბატონო გიორგი და ბატონო გიორგი იქნებ შემოგვიერთოთ. Amas ყველაფერს იცით მე გუშინდელმა გადაცემამ საერთოდ ძალიან მიჭირდა ამ გადაცემის ყურება, მაგრამ გუშინ გარკვეულ ნაწილს უყურე. Იქითკენ მივდივართ, რომ ეკონომიკური სიდუხჭირე საქართველოში ალბათ ამარტივებს ყველაფერს, ანუ ოღონდ შემოვიდეს ინვესტიცია, ოღონდ შემოვიდეს ინვესტორი, აქ უკვე ჩვენი ფასეულობები, როგორ ადამიანების, ჩვენი მიწების, ჩვენი ძეგლების არაფრად ჩირად არავის არ უღირს. თავარია შემოვიდეს ფული. Ეს იმდენად დიდი არის აი ეს აღტკინება, რომ მე ხანდახან ეჭვიც კი მეპარება, ესე გონივრული ეჭვი მიჩდება, რომ აი ეს სიტუხჭირე, სწორედ იმიტომ ხო ხა არ მინდა ეს დაუკონკრეტებ, მაგრამ იცით რა, რაც კარგბანში გაეხსნა ყველას, ოღონდ ჩვენ ამოვიდეთ ხა ამ ეკონომიკური სიდუხჭირიდან, მნიშვნელობა არ აქვს, ვინ შემოვა, როგორ შემოვა, რას შემოიტანს და რას მოითხოვს სანაცვლოდ. Ხა ესე არ უნდა იყოს, ხო? Რა მნიშვნელობა აქვს? ასეთი მიდგომაც კი არ არსებობს, რომ ოღონდ ინვესტორი შემოვიდეს, იმიტომ რომ ინვესტორებზე მეტი დეფიციტი დღეს ქვეყანაში არაფერს არ აქვს. შესაბამისად ინვესტორი ერთი უნდა იყოს. თავად ეს ადამიანი უნდა იყოს ინვესტორი. როდესაც მეუყურებ გუშინის მე. მაგ გადაცემაშივე ისაუბრა იმაზე, თუ როგორ უნდა იყოს თვითონ ინვესტორი. ერთ-ერთი კონკრეტული პროექტის, ხო? Da, თვითონ რო იქნება ინვესტორი, თვითონ რო იქნება ექსკლუზიური ინვესტორი, თვითონ რო აშენებს ექსკლუზიურ საბაგიროებს, ხოლო თვითონ რო გააკეთებს ყველაფერს ამ მიმართულებით, თვითონ რო იქნება ამის მფლობელი და თვითონ რო არ მიიღებს აქედან მოგებას და თვითონ რო იქნება მხოლოდ ყველაზე კარგი. აი ასეთი ინვესტორი მისაღებია მისთვის როგორც თქვა, მაგრამ მე ამ ხელისუფლების ჯერჯერობით ვერაფერი ვერ შევატყვი იმ თვალსაზრისით, რომ აქტიური სამუშაო პროცესი წარმართოს ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის ფარგლებს გარეთ და უპირველეს ყოვლისა ქვეყნის ფარგლებს გარეთ, საინვესტიციო პოლიტიკის გააქტიურების კუთხით და საერთაშორისო დონეზე ინვესტორების მოზიდვის თვალსაზრისით საქართველოს ამმართებაში. აი ერთ მარგალიტს გაგახსენებთ, აი ძალიან დიდი აქტიურობით ერთი თვის წინ ტრაბახობდნენ სრული ამ სიტუაციის მნიშვნელობით, ტრაბახობდა ფინანსთა ისტი პარლამენტში მისული, თუ როგორ შემოვიდა 2014 წელს საქართველოში, ხო, 2014 წელს მილიარდ 270 თუ 250 მილიონი დოლარი ინვესტიცია. Ну, ამ ციფრის გაგებისას, ну, ბუნებრივია ძალიან მცირედი შეხება ეკონომიკასთან თუ გაქვს ადამიანს, სულ მცირედი ზოგადი წარმოდგენა, მაინც მიხვდები, რომ მილიარდ 200 მილიონი რო შემოვიდეს დოლარი საქართველოში ინვესტიციის სახით, ლარი სულ აი დიდი ლა 1.4 იყოს დოლარი. Maximum, ხო, იმიტომ რომ ამ ხელა კაპიტალი რო გადახურდავდება ლარში, ლარზე მოთხოვნა გაიზრდება, სულ ელემენტარული თუ თქვა, ეხა ეკონომიკური აქტივობები როცა მოყვება, იმაზე სხვა თემა. Да, ну, а, ну, პირველ რიგში გამიშდა ძალიან დიდი კითხვები, რას ნიშნავს ეს, რომ სადა საიდან არის ეს მილიარდ 200 მილიონი და რატო არ დაეთყო არაფერს? რატო არაფერი მასშტაბური არ გაკეთდა და რატო არაფერი არ დავინახეთ, რატო არაფერს საფუძველი ჩაეყარა? კითხვები არ დაუსვეს დეპუტატებმა. იცით, მე გავარკვიე საბოლოო ჯამში, ძალიან ბევრი ვარკვიე, ბევრი გმივი კითხე მოვიკითხე და გავიგე, რომ რაზე ყოფილა საუბარი და რითი ამაყობს ჩვენი ხელისუფლება მილიარდ 200 მილიონიანი ინვესტიციით. ეს არ ყოფილა ხელისუფლების არანაირი ინვესტიცია და არავითარი მათი დამსახურება, ეს ყოფილა კავშირგაბმულობის კომპანიების მიერ შემოტანილი მათივე საჭიროებისათვის მეოთხე თაობის ინტერნეტზე გადასასვლელად ძალიან ძვირადღირებული აპარატურა. ეს არის მაგთის, ჯეოსელის, ბილაინის ალბათ კიდე და სხვა ვინც არიან კომუნიკაციის სატელეფონო კომპანიები, მათი მეოთხე თაობის ინტერნეტისათვის ტექნიკური აღჭურვილობა, რომელიც ძალიან ძალიან ძვირი ყოფილა. ანუ სადღაც 70-75% აი ამ უზარმაზარი სოციალური ციფრისა, სწორედ ამ მიმართულებით ყოფილა განსაზღვრული, რომლითაც შემდეგ გამოდის ხალხური და მეამაყება, რომ თურმე მილიარდ 200 მილიონი შემოვიტანეთ ინვესტიცია და ტაში დაგვიკარით, რა კარგი ბიჭები ვართ. რა შეიძლება საყდრის აქ მე აბსოლუტურად ვეთანხმები გამოთქულ მოსაზრებას, სამწუხაროდ ეს იმ კატეგორიის საკითხებში დგას დღეს, რა კატეგორიის საკითხებიც ბევრი ქონდა წინა ხელისუფლების დროს და ვიცოდით, რომ იმ ხელისუფლების დროს არ იქნებოდა გამოძიებული. სამწუხაროდ ამ საკითხსაც აი იმ სრულიად უკანონო და დანაშაულებრივი აფეთქება, რაც მოხდა და იმის შემდეგ რა არტეფაქტების მუზეუმში გადატანაზეა საუბარი, მე ვერ ხვდები სიმართლე გითხრათ. იქ საუბარი იყო იმაზე, რომ იქ პროცესის დროს გამოვლენილი უამრავი არტეფაქტი უნდა ყოფილიყო, ხო, სამუზეუმო ექსპონატი.
შესაბამისად ეს დანაშაული იქნა ჩადენილი, სამწუხაროდ ჩვენ ამას ვერ შემოვატრიალებთ, ერთადერთი რეალობა რაც გვაქვს, დადგება და აუცილებლად დადგება ის, რომ როცა აი ამ საკითხის, აი ესე გადამწყვეტი და აი ამ დანაშაულის ჩამდენი ერთმნიშვნელოვნად უნდა დაისაჯოს. მთელი უბედურება ის რა არის? უბედურება ის არის, რომ უამრავი დანაშაულისათვის ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანი არ არის დასჯილი, მოყოლებული, აი წინა ხელისუფლები და რომელზეც ამდენ საუბრობდით, რომ ადრე თუ გვიან, როცა ისინი ხელისუფლებაში არ იქნებიან, ისინი დაიჯებიან. Da, magazinul cu saubari, romudmiat rom, ikneba da, tu ai tavat gaketo, damna șave, bis, tași disakit, himua guarot, magram. Nu, esma tarșe ușu, tu inși. Și se va mișca, magram, te iubi dure, bezeu, damna șave ulebriu, este ca sindromi, udana șave ulebri sindromi. Arahmup hrila, imi trot, trebuie să-l mahelis problem. Arahmup hrila, țina damna șave ulebri, zalian beori. Și se va mișca, eskniz, im ganz obas, real urganz obas, am helis ulebriu, rom, matat, ise tivet, armate, bice, ilba, șercet, beori, ise ti, damna șave ulebriu. Იქმედება, რომელიც როგორ ჩანს, სულ უფრო და უფრო მეტი იქნება ამ ქვეყანაში. Ну, საქართველოსი მე მგონი ეს რაღაცა უმაღლესია, რაც წაგვერთვა და სამწუხაროდ უძლურნი ვართ, იმიტომ რომ აი ხომ ხედავთ, ვერაფერს ვერ დავხდით. შეგვიძლია ხუთების საკითხამდე დავედით მართალია ამ შემთხვევაში. Ну, ყველაზე სამწუხარო რეალობა ეგარი. Да, ეხა დღის მთავარი თემა ბატონებო, ჩვენი პროტესტი მაინც უნდა გამოვთქვათ, მართალია, იმიტომ რომ არ შეიძლება ყველაფერზე გავჩუმდეთ. მიუხედავად იმისა, რომ გვაბრალებენ ახლა თქვენ, ეს ნაციონალებს უფრო აწყობთ, მე არ ვიცი ვის რა აწყობს, მე ვიცი რომ მე საქართველოს მოქალაქე ვარ და ვიცი რომ საქართველოსი, როგორც თქვა მამუკამ, ეს არამხოლოდ ქართული, არამედ სოფლიო ცივილიზაციის ესეთი მარგალიტი იყო და მე ეს აღარ მაქვს დღეს. Ამიტომ მე ამას ვაპროტესტებ. Და მაქვს იმის უფლება, რომ ეს გამოვხატო, ალბათ და მე თანხმები. საქართველოსი აღარ გაქვთ, მაგრამ ის უნდა გავითვალისწინოთ, რომ იმ ქალაქში და მიმდებარე ტერიტორიაზე ის უბედურება, რაც აქამდე ძლდება, დია, ძლდება და ამაზე უნდა ამოვიღოთ ხმა, რომ და ამაზე ალბათ საერთოდ გადაცემაც უნდა მოვაწყოთ, ნამდვილად გეთანხმები. კულტურულობას ვერ ვიშვით. Ну, კიდევ კრიმინალური აქ პოლიტიკური დანაშაულის გარდა საქართველოში კრიმინალური დანაშაულებიც არის. თუნდაც ის ფაქტი, რომ ჩვენ არ აგვაქვს გარიცხული რამდენი ოქრო გადის. Მარტელის თორე შენადნობის სახლი და შენადნობში რა არის ჩვენ არ ვიცით. Და ვიჯიბეში ვაგე ლევანიანმა ჩვენ არა მაგი ვიცით რუსული ფირმებია ეს ყველაფერი დადასტურებულია რუსეთთან ერთად არის გაკეთებული შესაბამისად როცა ვლაპარაკობ საინვესტიციო გარემოზე ნორმალური ქვეყნიდან აქ ინვესტორი ვერ შემოვა იმიტომ რომ ასეთი გარემოა სადაც სასამართლო არ არის სადაც ხელისუფლება ასეთ გასაზღებულობენ და ეს აძლევს საშუალება ქართველ და იქაურ ასე ვთქვათ მაფიოზებს ასე დავარქვათ რომ ფული გააკეთონ ამის გარდა იქ არის სამხედრო დანიშნულების ნივთიერებები ეს ფრონციუმი თემები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ფაქტობრივად საქართველოს იქცა ამ კონკრეტული ადამიანების საჯიჯგნად და ეს კრიმინალური ხმედებები. ამ ეს ემატება მეორე კრიმინალი. Მოსახლეობის ხელოვნური გაღარიბება და ამ გაღარიბებული მოსახლეობის გამოყენება პოლიტიკურ პროცესებში. ეს ძალიან სერიოზული დანაშაულია. ჩვენ უახლოეს მომავალში კიდევ ერთხელ გავხვდებით, ისე როგორც ნავაჯელ ყოფილვართ, მომსრენი იმ ვითარებისა, როდესაც 10, 15, 20 თუ 30 ლარის გამო შეცვლილა საქართველოს არჩევანი. Და დღესაც სწორედ ძალიან სერიოზული აი ძალიან სერიოზული თემაა და აი ეს ბონუსი ამ შემთხვევაში ამის სრული გამოხატულება, იმიტომ რომ ჯერ ერთ იმდენი არ არის დასაქმებული, რასაც საუბრობენ, მაგრამ თავისთავად თვითონ ის ფაქტი, რომ შეიძლება მოსახლეობა შეასიო, მიუსიო, მანიპულირება აკეთო, აი ეს სერიოზული, ასე ვთქვათ, კრიმინალური აქტია და აი ამის აღკვეთა მაინც თუ მოახერხეთ, იქნება ის, რომ ხვალ მეორეჯერ არ იქნება გამოყენებული, იმიტომ რომ მსგავსი თემები არის იგივე ჰესების შენებლობასთან დაკავშირებით, თუნდაც პანორამა თბილისთან დაკავშირებით, სხვა კითხებთან დაკავშირებით, ეს აქტიურად გახდა დამშეული მოსახლეობის პოლიტიკაში ჩართვის პროცესი დღეს ჩვენ ქვეყანაში. სამწუხაროდ, ახლა კი მოდით დღის მთავარ თემაზე გადავიდეთ, დღის ამ ბოლო დღეების და მაინც რა მოხდა, როგორ შევაფასებთ, რადგან ჩვენ დავიწყეთ ბიძინა ივანიშვილის სიტყვებით, ბენეფიცია დღეს ჩვენთან ბიძინა ივანიშვილის გამონათქვამების, მე წავიკითხა. Ha, nu ar modis, სამწუხაროდ, მე ხო იცით, საჩერტლები ხა ბატონ ბიძინას. Აი მისი სიტყვები, რომ მე არავინ არ დამწამოს, რომ რაღაცებს ვიგონებ. ჩვენს ისტორიასაც თუ გადავხედავ, დაწყებული თამარ მეფიდან, როგორი ისტორია გვაქვს ჩვენ, კიდევ ერთჯერ
ჩვენს ევროპულობას გაუსვამს ხაზს, რომ ჩვენ ჩვენს ოჯახში დაბრუნებას ვაპირებთ, ანუ ევროპაში, და ეს მხოლოდ იმიტომ, რომ დღეს თავდაცვის მინისტრი არის ქალბატონი თინა ქალბატონი და ეს ქალბატონი გახლავთ თინა კიდაშელი. როგორ იწყება, აი ჩვენ ვიცით, რომ არამინელოდა თავდაცვის მინისტრის შეცვლას ასე სპონტანურად. როგორ ახსნით, რასთან გვაქვს საქმე? Თვითონ ბიძნევანიშვილმა ხაზი გაუსვა, იცით რა, მან ისე ისაუბრა, რომ ვერაფერ დავიჯერებ, რომ ის არაფერ შუაში არ იყო ამ დანიშნებთან, ვინაიდან ეს პირდაპირ, ხო ვამბობ, მას პოზიცია არ აქვს, მას აქვს დირექტივა, ისეთი იმპერატიული აზრები და დირექტივა. ორი რესპუბლიკელი. დიახ, ხო, და ის გარკვეულწილად ისე შემსრულებელია ოკეან გაღმა თუ როგორ დირექტივების. Მოკლედ, კოალიცია ჯანსაღია და კოალიცია ორი რესპუბლიკა, ანუ სამი რესპუბლიკელი უკვე ხელისუფლების მთავრობაში, აღმასრულებელ ხელისუფლებას ნიშნავს კოალიციის მდგრადობას და კოალიცია ჯანსაღია უკვე გამოიკვეთა, რომ არჩევნებისთვის გარკვეული მზაობა გააჩნია კოალიციას. Модит ამ თემაზე ვისაუბრეთ. Растан გვაქვს საკითხი. ეროვნული ბალანსი და ქალთხათ თემებს ეხებოდა და გისმენთ? Ა, სტრატეგიის ქალბატონო საკითხი. ამ თემაზე. კი, არაფერ შემიძლია ხა ამით არ დავიწყო ჩვენი საუბარი. დღეს გავრცელდა სტრატეგიის სოციალურ ქსელში ასეთი ინფორმაცია, რომ თქვენ მოიაზრები თუ შიშროების საბჭოს მდივნად. Ალბათ აი ცითრა გუშინდელი დღიდან ყველაზე ხშირად ამას მეკითხებიან, არანაირი ინფორმაცია ამის თაობაზე მე არა მაქვს და სიმართლე გითხრათ არც არანაირი მოლოდინი, იმიტომ რომ მე არაერთხელ მითხომზე ეხლა საჯაროდ ვამბობ, მე არ მახასიათებს მორჩილების ის ხარისხი, რომელიც დღევანდელ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებებს მიიღებს პირებს და აკმაყოფილებს და ამიტომ არანაირი ილუზიები არანაირი თანამდებობასთან დაკავშირებით არც მქონია და არც მექნება ამ ხელისუფლების პირობებში. ისე წინასწარ ასე ნუიტყვით, იმიტომ რომ აი გიგლაგულაშვილი ზუსტად წინას აღამოს თუ არ ვცდები ჩემთან იყო გადაცემაში და მეორე დღეს მინისტრი გახდა და გიგლაგულაშვილი ჩვენს გადაცემაში სტუმრობა ყოველგვარი თანამდებობის გარეშე ძალიან სასიამოვნო, ასე რომ სერიოზული ფაქტორია დღეს რომ გადაცემაში ხარ. გაიცით რა, გამბლინია ასე გამოდი. გაიცით რა ხდება. კარგი, ხუმრობ. გისმენთ ქალბატონო, დიახ, ბატონო? გისმენენ. გისმენენ. ოღონდ განსხვავება ისაა, რომ მაშინ ვიცოდით ვინ გისმენდა და დღეს უკვე აღარ ვიცით ვინ გისმენს. ყველა გისმენს მე მგონი. ვისაც არეზარება. ღიად გისმენონ. დიახ, გისმენთ. ესე იგი. მოხდა ძალიან საინტერესო რამ. კერძოდ ის, რომ მე ცოტა შორიდან დავიწყებ, მაგრამ პირდაპირ თემასთან კავშირშია, აი ამ სამთავრობო პერიპეტიების ცვლილებების პარალელურად ჩვენ მხედველობიდან გამოგვრჩა ძალიან მნიშვნელოვანი დარტყმა საქართველოს ხელისუფლების იმიჯზე, რომელიც აგერსულ ჩვენს ყურის ძირში უახლოეს სამეზობლოში აზერბაიჯანში განხორციელდა. Საქმე ბაქოში არა? ბაქოში, დიახ. საქმე ეხება იმას, რომ ალბათ მაყურებელი საქმის კურსში იქნება. ალიევმა დიდი პატივით მიიღო საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც როგორც იცით, საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების მიერ ძებნილად არის გამოცხადებული. ჩვენ ვიცოდეთ რა არის აზერბაიჯანული დიპლომატია და ზოგადად აზერბაიჯანის ხელისუფლების ასე ვთქვათ, ურთიერთობების ხერხემალს რა წარმოადგენს ყოველთვის და ყველგან. რატომ იგებდა ხოლმე ხელისუფლება ქვემო ქართლს, ხო? აი უაპელაციოდ 2012 წელი იყო ამ ხრივ გამონაკლისი, იმიტომ რომ აზერბაიჯანის ხელისუფლება, რომელსაც აქვს გარკვეული გავლენა ამ რეგიონზე, ყოველთვის იყო ძალიან ლოიალური საქართველოს ხელისუფლების მიმართ და ზოგადადაც ეს არ არის ის ქვეყანა, რომელიც ოპოზიციასთან თამაშს იწყებს ხოლმე, ხო? ნუ სხვა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისგან განსხვავებით. ამიტომაც არის ასმაგად სახიფათო მესიჯი ის, რაც ჩვენ აზერბაიჯანიდან მივიღეთ. ესე უახლოესი მეზობელი, მეგობარი და სტრატეგიული პარტნიორი, როცა ასე თავს ლაბს დაგასხამს მოქმედ ხელისუფლებას, ეს შენთვის უნდა იყოს უკვე განგაში ზარზე აღარ არის საუბარი. კარგახანია ვიძახი, რომ დღევანდელ ხელისუფლებას დასავლეთმა განაჩენი გამოუტანა. ეს იყო უბრალოდ ამისი აი აგერ ყურის ძირში რო ალი ყურს რო შემოგილაწუნებენ, უკვე იმისი დასტური. ამას წინ უძღოდა აზერბაიჯანში მსგავსი ქმედებები მოგეხსენება, დაკ ახალი არაფერია და ისიც ყველასთვის ცნობილია, რომ უკრაინაში მსგავსი ქმედებები და უკრაინის დღევანდელი ხელისუფლება არის პირდაპირი პროტეჟე ამერიკის პოლიტიკური ელიტის და სასიცოცხლო ინტერესშია დღეს დასავლეთის, რომ უკრაინის დღევანდელი ხელისუფლება იყოს წარმატებული. ანუ
Isrom Ucraina și masobriva dainișne, taram de pe naționalul de Sandi, este țara marto Ucraina, le-a bizgată scotile ba, da, uprob medsuit odirom. Oda znak le-a bizgată Ucraina, le-a bizgată scotile ba, da, amitom, asut cu at logicura tunda vivara autotorma America și RTV-ul, state biți, treondel, state biți, treondel, helisufle ba, sunt siri, gulzi, arehatel. Oda periesc, mnida, dalien sașiș, ganțida, zimisarom, sacartuelos, helisufle ba. Da, ideu cărgiru mare să cartolo, mie ca nebuda să arte șori să izolațiesc. Ehla, mie șor soare, imazris ganrom. Mie ca nebuda, da, ehla, ucuagan mie ca. Gacer, da, metabze, mie șor soare, imazris ganrom, tine hide și el este audatus ministra Danișna, asut cu at, sa cartolo, scheli suplebas, prioritate bis, prioritatul lui partenerul Zrige Pichak, ai nebstau și o tigiu americii s-a dat sau le tizoga dat ho. Magra Mesico, tasauletisken, aia mizolații, șesac ave blat, șesac cere blat, gata, gmul, nabidži, da, mi-o de auțile beli nabidži, mi-o omorom, șei treba, gama un stor, bă, șei treba, da, mi-o sule, avit, ce ne hlau, obral, gavrinet, ragața, doneze, ai es, uarcopit, negativ, ure muhtiro, melic, mă dioda, tasauletisken. Ratom, ramga napiroba, es, mogax, ai nepamasat, ubral, da. Și de verti detalii mi-a dat avazusto. Mogu să ne batrom. Sorat Hidașelis Danișnis, in adres Americii Selci, Patoni Norlandi, Gahlda, Tasuli, Bidzina Ivanișultan. Da, meore dres, da, ima ve dres, da, anun sebuli, premieris mir, da, anun sebuli, ministrul cabinetis, șem, ahali șem, adgalo, bizgamut, schade, bagada, idu, da, meore dilitu, hilet, ciones. Nu e așa lichem adgelobis, așa tot cât gasajeroeba. S-a interesat ari, să amave contextii Norlandis, ganschadeba, mand bune privia. Uar cu Israel, raime sahit, monetile obdat, haudat suis ministris candidaturi, șerchevași. Magram, amav drulat, gatile bitu pro s-a interesat comentarii gag eta. Da, zalien ghia, mă uit, odi diplomatii urenistuis, ruca is apasebda prezidentis mier, prezidentis gata, scotele basrum, ramde nimed ghid gada edu, ministrul cabinetis, ce m-a gândit lobby șeitana parlamentului. M-am pierdut pe tcuarom, hakartuelul americii șeit, hebuli state, strategiul, partenerii europis, pierdut pe interesia, rom procesit arimartul stabilur, da, gansa cu trebuie uzurnul copilii, o stabilur, bat havdat suisa ministruși. Pierdut pe tcuarom, gasmit. Este să spun că pirueli matrasarul, cum am spus, duri, o margulașulis mimartule, bit americani, sunt hridean, ridda, principi și zalien, schadat dalag, da, îi interesează romelic, americani și RTP-ul state, psa, psa, cartulos, mimartul este bună privicare, zimit omrom, NATO și gata, euriane, bis proces și, taudat, sunt sam ministru, arest, am cuani, asupra cu atât structura, da, herhemali. Da, arăți tu, da, se mali, arăți tu, zogă de dialogă, nisam ministru. Gerardul NATO și Gatsevriane bis proces și varte, clarul, mes Gatsevriane. Am zis, iar am acmii, am tot asa ubare. Ra proces și varte, ați mai arăți, se clai, se dintr-o mare uba, sagare o pronze. Magram, zogă de cagartulus, dialogă în structură, pe rogul, stau de tu, sam ministru, asta e și negă să acmite sam ministru, rog, stau și șroiebi sam ministru. Ovul tu si, o, da, sunt strategiul partenerului, bisetul strategiul, trebuie să gansa cu trebuie curat grebis. Și se deschide ce un gam hlăror, dar e tril mult, meni mati interese, bis gatul este nebetic, ca în horțile bune, sa cadruțulile bebisa. Ai es rad ce e hebode sagareo factors, umnișnolovani sagareo factors. Are nacle umnișnolovani, zurebi mohta și de politica și de mea, mazeți mintea curat grebis, ca va mahuluc, erdu dra. Zugă de dunda, it cu asrum, republica le bistreia unde li triumpis. Mă uit odată, s-a dat 70% aris na tavisupal democratebis damsahureba, da, asta tot cu cartul i da zoga, da, ca ce obriu si bizne, ide vertical, da, destul de rom, sustrapebs, sustrapebi, am ake bule bi aria, holme, da, vinț moitmezis, sustat, da, vinț moitmezis, moi gepso, am realubis, inași dau de kit, da, ce era dau de kit, Republica le-a bidat gnenda, Sora dacă trebuie moigeș, romane tăi supal democrate, bise gasul la coaliție din Republica le bise uțsulele, arț America le bise tu zic ne poți nedea să vreți, tu zic da arț parlamentii ne poți aseti tăsi tot chod nișnulovani, mati chmebi. Când microbul trum da să vreți, tu zic Republica le bise uțsulele miarii, an. Rogurți coaliție, cevri, etă derti pro da să vreți subiect. Anu este directiva rom coaliția și unde darțnen.
da, განვითარდნენ კოალიციის კარგები. Არა, ამ შემთხვევაში ამას ძალიან პრაგმატულები და გადასარევად ხდებიან, რომ კოალიციის მიღმა მათ აქვთ ამის გამოცდილება, ხო? Coaliciile მიღმა ისინი să parlamentul barieres veri la xavne. Tu înțeamă de spiritul ăt găuțion dați mici șansi. Rom acripon ratingi. În denadru mart omat ședlon să parlamentul barieres. Ei baton să parlamentul barieres că de la xodă rat om gătuit. Îmi tom rom tăvădți cu ministri sposti. Tăvis tăvși moițaus ratingis garcoul marax. Tăvăd sposti moițaus. Cui îndamu că te bule bătjari sădmi. Cui îni molodine bătii mede bătjari sădmi. Cui îni ati viscemit jari sadmi da ase shemdeg da ase shemdeg tavad posti moitsavs ai nakhot da rogor gamoiqenebs amas ukve khidasheli es sva tema magram gartsunebt ro maksimalurad etsdeba ai am matvis garemoebebis tu mati shromis shedegad miqceul მე ვიტყოდ ტრიუმფი არის მათთვის, იმიტომ რომ რეალურად მეორენაირად მეამა საპარლამენტო გადატრიალება უწოდე რესპუბლიკელების მონაწილეობით და გარკვეული ჭეშმარიტების მმართველი ფიგურალურად უწოდე მართალია, მაგრამ ჭეშმარიტების მმართველი ამაში ძდებს და რატომ? იმიტომ რომ ერთ-ერთმა ყველაზე პატარა ფრაქციამ პარლამენტში შეძლო რომ თავისი პოლიტიკური ნება მოეხვია და განეხორციელებინა არა მარტო პარლამენტისთვის, არამედ აღმასრულებელი ხელისუფლებისთვისაც. Man შეძლო ეს ფაქტი. Რა თქმა უნდა, ფაქტი არის, მაგრამ ახლავე მოგახსენებთ რა უბრალოდ მინდა ლოგიკური. Და მინდა რომ ჩვენ მასტუმრებაც მინდა. შევაჯამო. მაგისაიაც გველოდება ბატონო. კი ბატონო. კი ახლავე. მეც ნახევარი საათი ვიცადე, სადაც კვალიფიცირდა და აღგზნობდი თავს იმ თემას და საუბრის უფლება არ მივეცი. ხო, ანუ რო შევაჯამოთ ხო ეს ნაწილი ჩემი გამოსვლისა. Republicalebis dgevandeli poziția განაპირება თავისუფალი დემოკრატების გასულამ კოალიციდან უპირველესად ამან მეორე ის რომ და ამის გამო ისინი გახდნენ ასე ვთქვათ მოთხოვნადები თუ გნებავთ შეუცვლელები როგორც საგარეო ასევე ფლანგზე ასევე შიგნით კოალიციისა და მესამე რა თქმა უნდა თავად რესპუბლიკელებს არ უნდა დაუკარგოთ მათმა პოლიტიკურმა გამჭრიახობამ იმან რომ ის რაც ვერ მოითმინა ალასანია მათ ითმინეს და სამაგეროდ მოგებულები დარჩნენ და ერთი რამ არ დაგვაუწყეს რომ დეკემბრის ბოლოს ეს საყოველთაო ცნობილი ფაქტია საახალწლო შეკრებაზე მათ კარისკენ მიუთითეს საჯაროდ დაახლოებით ალბათ 200-მდე ადამიანის თანდასწრებით მათ კარისკენ მიუთითეს და უთხრეს რომ დიდი მადლობა აქამდე რაც გააკეთეთ მაგრამ მომავალ არჩევნებში ჩვენ ერთად ვერ გავალთო კოალიციის ფარგლებში და 4 თვეში მათ ისე შეატრიალეს Takme როგორ შეატრიალეს ამაზეც უკვე მერე როცა ჩემი კოლეგების მერე ვისაუბრებ რა პერსპექტივები შეიძლება მათ ქონდეთ აი ასე რომ ესეც მათი ეს უკვე მათი გამჭრიახობის დამსახურება და მეოთხე ფაქტორი და ვამთავრებ ეს არის ის რომ ქართული ოცნება თავად პარტია ქართული ოცნების დაკომპლექტების პრინციპი მორჩილებით დაკომპლექტებულმა უმრავლესობამ მე მგონი არ ვიცი 6-ჯერ მეტნი არიან თუ უფრო მეტადაც ქართული ოცნების ფრაქციის წევრები მაგრამ მორჩილებით დაკომპლექტებულმა უმრავლესობამ როცა აზროვნება დანაშაულად ითვლება გადაწყვეტილების მიმღები პირისთვის მე პირდაპირ ვეტყვი რა როგორც ოფიციალური ასევე არაოფიციალური გადაწყვეტილების მიმღები პირებისთვის როცა აზროვნება დანაშაულად ითვლება მიიღებენ იმას რაც მიიღეს საპარლამენტო გადატრიალებას და ეხლა რაც ხდება ქართულ ფრაქცია ქართულ ოცნებაში მე არავის არ უსურვებ ამას მაგრამ დააბრალონ საკუთარ თავს და იმ ადამიანს ვინც ამ ტიპის გადაწყვეტილებებს იღებს რომ 5 თუ 6 თუ 7 რესპუბლიკელს ვერ აბალანსებს მათზე რიცხოვნობით გაცილებით უფრო ასე ვთქვათ მეტი მრავალრიცხოვანი ძალა ამიტომ ნუ დაუკარგავთ რესპუბლიკელებს იმას ხარისხი საბოლოო ჯამში ყოველთვის იმარჯვებს ხოლმე უხარისხო რაოდენობაზე აი ამ რეალობის წინაშე დავდექით რესპუბლიკელების პოლიტიკურმა გამჭრიახობამ და გამოცდილებამ გვერდზე გაწია აბსოლუტურად გამოუცდელი აზროვნების ძალიან ღრმა დეფიციტში მყოფი და ინტელექტის გარეშე დარჩენილი ქართული ოცნება იქ რამდენიმე გამონაკლისი ხა ყოველას რომ შეურაცხყოფა არ მივაყენო მაგრამ ნუ ეს ფაქტია. კი ბატონო, ბატონო ვახტანგ, გესმით ჩვენი. დია. თავდაცვის მინისტრობა არის ესეთი რეიტინგული, რომ რესპუბლიკურ პარტიას გაუჩნდება ამბიცია, რომ კოალიციის გარეშეც იყაროს კენჭი? როგორ ფიქრობ? Და სტაბილურობა ჯარში რა ემუქრებოდა ქართულ ჯარს? კი, ბატონო, მოგესალმებით. მივესალმებით ყველა თქვენს სტუმარს და ტელემაყურებელს. ჩემს დიდი პატივია სწორედ მართან ერთად მივიღო მონაწილეობა ამ საკითხის განხილვაში. რა ხდება ჯარში და შერაკო ძალებში ცალკე საუბრის თემაა.
Imitorom, facturat, exact, multul procesul s-a cat gildat, că oandele s-a cat o stadot politică, s-a cat cele gozale, cum ar obi, s-a cat sau peste mama, dar potențial ar să văd, imitorom, unda s-a dat șmete tasi, tu o zătrumete, o zătrumete, o zătrumete tasi, Adamian, s-a cat politicuri, nebis, camulene, arcene, bizros, s-a cat zilele resurse, certi. Mă odam, miati, situația, scuat, mati, mobilizarea, da, ușa, ce am amisi, Cinar sa, ce nu campanie sperioadă, ce mi-adze Ahmed Nadiroba, s-a cumulat, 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 și n-a cădat cel is Danish, nu campera a bolii, cu sagare politicuri factori vedem. Iar absolutorat viziare, pachetul nostru s-a trebuit, drumul este sagare politicuri putere, nu campera a bolii. Dăm și America le studiază interese găsiți. Ce n-ar da găsiți somn? America s-a cătuit jos, s-a sau s-a făcut o lili carti, s-a scălșe coleva. Drumul este factori, s-a cătuit vari, gămut scăde bolii, greutate bolii. Hirdul s-a cam tipos actorat, dar hirdul s-a cam tipos. Da, este tiu Donia, mici muli, factori, te curta ușat. America, Egiptis, America, Israel, America, situația este cu atât Filipine, sunt tot pe bistone, Japonele, asetii urtotope, dar bune brevi, America, asetii nu știu, nu s-ar da contact, a tot ministrul se da, șerea cu zalepce control, se pira obișnuit tot cu atât, ai am poziția, sunt cimitorom, bune brevi, ai tu n-ai să-mi pare interesia? Da, cum da, tana, guide, hole, sunt geopolitic, poni. Deci, ahalici omis procesi, America, Rusia, sunt toate, gaură se bulie, interdonezia, gaură se bulie, aseti, gaură se bulie, gaură se bulie, atunci se bulie, clasicul, ci omis periodicski, procesi Reagani, Reagani sada, metodi, Andropovis, Droindeli, ascultă, podaze, cheli, periodicski, da, Hrușovic, da, corect, cum da, Hrușovic, da, Kennedy, Droșile, ba, Ševadar, Hrușovic, Vitareba, Rasar se bulie, Robama, sada, Putin, Șoris, da, rusătii upro agresivule, da, upro mai utcodi, așa cum at gada de sucă activ urcăm de pe vizet, anunța de giul balansire să cât câștigi, da, cine gău unde înare bune vreți factori să argas toate cele americele vii, așa cum at artfoven poziție, știi, giul Heartland is national war geopoliticul are ele și, rom am întot să capțăm zola Caucasii să respectiu at ședi sucă, când se controlează pazași, da. Ara gamori suli hipotetura, am zis, hipoteta dones vamu pro, Varșavi sa amedze, șezlebele, da, e sozi, sa catul, sa mapis, mi se vis, sa kitfici, mi toro, este camper, a bulit, ara indirna, sa catul, sa se bulit, politicuri, da, da, ușa digive, economicuri, pirovine, da, unde eram, camper, a bulit, im, geopoliticuri, transformație, romanit, ges, mi dinare, ops, digive, tunat, sopri dones, sau bari, geostrategiul dones, ar se bul, ahal biparalului, samcaros modelerevis, țarmocenaz. Amazia sau bari. Mi-a spus că mi-a spus că e facturat, buzola, finvis, gaulenesc, cu ce mă acces, și asta v-am misat, cu ce mi-a spus că e facturat. Și oris, ramdele mi-a spus că tocmai ista ismi sa kit hirom, cu ce v-am misat, rusetii a pierdut șefna sa ahal samcaros politicul alianții, în Iranis, tatăl și ministrul, Moscovi și Saia și Comprezi, amu ok, nu-i sidierom, șefna sa ahal samcaros politicul alianții. S-a dat savareot, gaierti în deba Irani, Ruseti, asecuat Siria, tam alian și asecuat Kideva, epatejebian, induze cinec. Anu, facti urat, ucui aha. Zalen seriozul e. Irat cum, da, scacat ca ganska de bani. Șețul e scart. Irat cum, da, mi-au mogit planete, magalite, sunt mukta suragat marti sveșit, orte. Bata nu vahta, amaz, gaierti mi-a smiorinat, aș fi sau brat modi daubun de cakartulos, memi da Georgi, kithot, când da bata nu vahta, când Jura Migiriat, ce sau barșinat. Rama interesează, se cite, rogur picropt, it cu aho, rom, tinahi deșel muahar, heps, intens, rom, asia aici, jos ratingi, da, garda mi se, sosoci scare și 8-9 mm, rom, am mers cam odut nu vici carept, am megamista, este tiganista, dam ce a rom, es aris uprodidit armat e bistuist, tinahi deșel, tavdacus ministrat, tu, șesa zua, am post. Idan upro advili ihos respublikelebis reitingis datsema ma interesa. Mogisalmebit Kalbatoni na didi madlova moçovistvis. Ak zalyan bevr sakitkhebshi ar sheileba ro ar daetankhmo, imito rom namdvilad esia, magra me minda chota sva kutkhit da ganakhot da me minda sakartvelos patriotta alyansis pozitsia gamokhato am shemtkhovashi.
იცით, რა თქმა უნდა, საგარეო ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად საგარეო ფაქტორის მნიშვნელობა მინდა ვთქვა, ასევე მინდა ვთქვა ის გადაწყვეტილებები, სპონტანური გადაწყვეტილებები. აქ საკითხი სხვანაირად დადგას. ქართველმა ხალხმა და ქართული საზოგადოება ვფიქრობ და ყოველ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანსი იქნება ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც ამ ქმედებებს ჩაუდგება სათავეში. ის არასოდეს არ შეეგუება არც იმ კონფიგურაციას და არც იმ ბალანსს, რომელიც ქართველი ხალხის ნება არ არის, როგორიც პარლამენტშია წარმოდგენილი. Arts ar să desară și eguieba, kideu, kvehnis, heli suplebis, takavebas, im iseti procentuli rogorica Republicul Partias Gahačnia, iseti reitingi, rogorica Mazgahačnia, tam trus poda sa heli suplebergit. Ebas, radkmaunda, kartueli halki, da, sazugadueba, koveltui sari, mocadine bulda, koveltui sunda, rogori, tulica, runda, ikus, tavisi arčevani gahakitus, tavisi gada cvetile oameni ikus, da, parlamenti, da, heli suplebač, nahos, თავისი გულის წადილიდან გამოთქმული არჩევანის რეალიზება. აი ეს არის. ისე რომ აქ ჩვენ ქალბატონი თინა იქნება, გიგლა აბუაშვილი იქნება, გარემოს დაცვის მინისტრი თუ სხვა იქნება, ჩვენ ესე საკითხს არ უყურებთ. ჩვენ უყურებთ პრინციპულად, რომ ეს პრინციპულად გადაბარება, ის რაც არ არის დამსახურებული ქართველი ხალხის მხრიდან მისი ესეთი ფორმით მოტანა, ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს საკმაოდ დიდ მღელვარებას და ეს მღელვარება ნამდვილად კარზე მოუკაკუნებს და ამას ვერც ვერანაირი საგარეო ფაქტორი ვეღარ დაიცავს. ვერც საშინაო, ვერც თეატრების დადგმა და ვერც ესეთი რაღაც ცვლილებები. ისე რომ საზოგადოებისთვის მინდა ძალიან ნათლად განვაცხადო, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ძალიან ფხიზლად არის, საკმაოდ სერიოზული მობილიზაცია აქვს გამოცხადებული, ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით ყველა გადადგმულების და ის რაც ქართველი ხალხის გადაწყვეტილება არ იქნება, ჩვენ რა თქმა უნდა ასეთ გადაწყვეტილებს და არ გვეშინია და საერთოდ რომ იცოდეთ, საგარეო ფაქტორთან დაკავშირებით რამდენად იქნება ძლიერი, რამდენად იქნება შენ თავში დარწმუნებული და პატივცემ შენ თავს, ისეთივე იქნება საგარეო ურთიერთობის ფაქტორი შენს მიმართ. ისე რომ ეს ფაქტორიც აუცილებლად გასათვალისწინებს. კი ბატონო და ბატონო ვაჟა, ჩვენ გაერთიანებს პირველი ნაწილი მთავრდება, საინტერესოა თქვენი მოსაზრება. ბრძნულ დუმილში იყავით მთელი ერთ საათს. კლამავთ რომაელივით, ვიტყვი რომ ჩემი სიჩუმე იყო ყვირილის ტოლფასი, იმდენად რამდენადაც მე მინდა აი მოვისმინე ძალიან საინტერესო მოსაზრებები ორ თემაზე, რომელიც თქვენ შემოგთავაზეთ. სამშელოდ ბუნებრივია იყო ძალიან სასიამოვნო და საამო მოსასმენად არგუმენტირებული, მაგრამ მე მაინტერესებს სად არის ამ ასე ვთქვათ განლაგებაში სიტუაციის და პოლიტიკური ძალების, პერსონალიების ხალხის როლი. სხვათაშორის ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლას პირადად მეც და ბევრი მიესალმა, იმიტომ რომ ეს მივიჩნია ნიშნად, რომ ხალხი, რომელიც საქართველოში პოლიტიკის არენიდან იყო გაძევებული 91-92 წლების ცნობილი მოვლენების შემდეგ, დაშვებული შეცდომის გამო დაბრუნდა თითქოს პოლიტიკაში. ანუ ხალხმა პირველ ბევრი წლის შემდეგ თავის ნება გამოხატა და მართალია გაყალბებულ, მაგრამ თავის შედეგით ადეკვატურ არჩევნებზე მიიღო საშუალება, რომ ხოლოდა თავის წარმომადგენლები ხელისუფლებაში. აი ახლა როდესაც მე ვისმენ აქ მსჯელობას ძალიან არგუმენტირებულს, ძალიან მაღალი დონის და რანგის ინტელექტუალებისგან, თითქოს აქ ამ ასე ვთქვათ სიტუაციაში ხალხის ადგილი და როლი პოლიტიკაში აღარ არის. თითქოს საუბარია იმაზე, რომ აი ამერიკელები ვის შემოგთავაზებენ ამათ იმ თანამდებობაზე, რომ ჩვენ ვალდებულები ვართ დავამტკიცოთ ჩვენი პროდასალურობა, პროამერიკელობა და გარკვეული კლიშეები მოვიგოთ და არა რეალურად დარსებითად. ამასთან დაკავშირებით ახლა ბატონი გიგი გვესწრება აქ პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი მაღალი რანგის ხელმძღვანელი პოლიტიკური, მინდა თქვა აი მაგალითად ახლა რა ვთქვათ, პატრიოტთა ალიანსი პროდასალური პარტია თუ პრორუსული? Tu pro kartuli, ai ახლა შემოვიდა. Მე ფიქრობ, რომ ნონსენსური, მაგრამ ეს პრო ქართული რაღაც ესეთი განმარტება. აი რომელია ახლა? Ну თავისთავად რა თქმა უნდა, ჩემი აზრით შორაცყოფელია ეს პატრიოტთა ალიანსის ლიდერებისთვის და ამ ძალიან საინტერესო სახალხო სერიოზული ახალი პერსპექტიული ძალისთვის, რომ მას
Ასე ვთქვათ, ეკითხებიან საითარი მიდრეკილი დასავლეთისკენ თუ რუსეთისკენ და იმ კლიშეებით, რომელიც დღეს ჩვენს საზოგადოებაში და ისტებლიშმენტში მოქმედებს, ეს არ არის პროდასავლური ძალა. Მიუხედავად იმისა, რომ იქ ვაშინგტონშიც არის აქვს ვიზიტები და სასულები არიან დაწენდა ახალმოურავი და კაბინეტი დიალოგი აქვს უმაღლეს დონეზე ამერიკელ გავლენიან პოლიტიკურ წრეებთან მიუხედავად ამისა ეს ძალა თითქოს და ამ იმაში არ ჯდება ასე ვთქვათ ამ კლიშეების მიხედვით ის არ არის პროდასავლური და ახლა ამის გამო ვთქვათ ხალხმა რომ მას ხარი დაუჭიროს მომავალ არჩევნებზე ამონდა გამოიწვიოს გარკვეული გაუცხოება დასავლეთში ამ ძალის და საქართველოს მიმართ რა თქმა უნდა ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და აბსოლუტურად დაუშვებელი და ჩვენ ასეთ სტერეოტიპულ ასე ვთქვათ ანალიზს და აზროვნებას მე ფიქრობ უნდა გადავეჩვიოთ აქ ეს მეხება პირველ რიგში მეც და ყველა სხვასაც იმდენად რამდენადაც ეს არის აუცილებელი რადგან სხვა შემთხვევაში თუ ხალხი პოლიტიკაში არ იქნება ეს ყველაფერი ეს მარიონეტების თეატრი და ეს რაღაც დადგმული სიტუაციები და აპელირება იმას რომ ხა თუ რუსეთისკენ გავიწევთ ჩვენ ამით დავიღუპებით და არის ხა თუ პროდასავლურ ძალებს არავირჩევთ და ამით არჩევნების მრავალგზისი გაყალბება, რომელსაც ადგილი ჰქონდა 90-იან წლებში და 2000-იან წლებში დღემდე გაგრძელდება ისევ, არის აბსოლუტურად მიუღებელი და დაუშვებელი. და აქედან გამომდინარე, ხიდაშელი, მე ფიქრობ, რომ იქნება კარგი თავდაცვის მინისტრი, კარგი პოლიტიკოსია და სხვადასხვის პოლიტიკოსია ბევრი სხვისგან განსხვავებით და მათ შორის დღევანდელ თავრობაში და აი პოლიტიკოსების არმიღება და პოლიტიკის როგორც სფეროს და ჟანრის და სამოქმედო არეალის უგულებელყოფა კიდე რით არის გამოწვეული ან საკვლევა და ანალიზი ჭირდება ეს უნდა დამთავრდეს და ის არის ასე ვთქვათ ჩვენი დღევანდელი ეროვნული ინტერესებისთვის მისაღები თავდაცვის მინისტრი კარგია თუ ის რეალურად არსებითად პროგრესული და ეროვნული პოლიტიკური მოღვაწე და თავდაცვის მინისტრი იქნება დიდი მადლობა ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დასრულდა კაი კითხვა დასვით სად არის ხალხი არჩევნებში და საერთოდ საქართველოს პოლიტიკაში. აი სწორედ ამ კითხვაზე პასუხით გავნაგრძოთ სულ ცოტა ხანში ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი.